გიორგი მარგველაშვილი, 62.9%. შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ უბნების 90.99, ფაქტობრივად 91% დათვლილი უბნების შედეგები. ჩემი სუბიექტური აზრია, რომ აბსოლუტურად სამართლიანად ჩატარდა არჩევნები და მე საერთო ჯამში კმაყოფილი ვარ ჩატარებული არჩევნებით. რაც შეეხება მნიშვნელობას საპრეზიდენტო არჩევნების, ბუნებრივია, ეგ მსოფლიო ასპარეზზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დემოკრატიული განვითარების კუთხითაც. არჩევნებში მონაწილეობა მივიღე. მივეცი ხმა ჩემთვის სასურველ კანდიდატურას, პირველ რიგში მივეცი ხმა განვითარებას, ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის წინსვლას და ქვეყნის მომავალს. მიმაჩნია, რომ არჩევნები ჩატარდა მართლაც დემოკრატიულად და მართლაც სამართლიანად.